მუშაობის აღმოფხვრა ბიზნესის ხელშეწყობა ხელმისაწვდომი კრედიტების სოფლის მეურნეობის განვითარება ჯანდაცვისა და მედიკამენტების ხელმისაწვდომობა. Ამ საკითხებზე ესაუბრა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მანენა კობახიძე საჩხერის რაიონის სოფელ ქორეთის მოსახლეობას. Კობახიძე იმედოვნებს, რომ ქართული ოცნება საპარლამენტო არჩევნებში დიდი უპირატესობით დაიმარჯვებს და სოფლებში არსებული სოციალური პრობლემების მოგვარება შეძლებს. Მიდგომები, როდესაც შეიძლება რომ ასე ვთქვათ ადამიანს, რომელსაც ცალფილტვი არ აქვს, მოუხსნა დახმარება.